მოგესალმებით თქვენ უსმენთ რადიო პალიტრას FM 103.9-ზე გვიყურებთ პალიტრა TV-ზე. ეს არის გადაცემა პროვოკატორი და რადგან დღეს არის პარასკევი, ამიტომ არ გვყავს სტუმარი, იქნება ინტერაქტივი, ჩვენი ტელეფონები იმუშავებს, იმედი მაქვს შეუფერხებლად. ტელეფონის ნომრები შეგახსენებ: 2-37-139, 2-38-139. ინტერნეტით შეგიძლიათ დაგვიკავშიროთ და გვიყურონ და გვისმინოთ იქვე მისამართზე palitra.tv.lg. აი აქ უბრალოდ შეგიძლიათ შეგიძლიათ მოგწეროთ თქვენი მოსაზრებები და შეკითხვები. იმიტომ შევყვანდი, ბოდიშ გიხდით რა საშინელება წავიკითხე ამ BBG-ზეს სტატია, რომელსაც ქვია 10 წლის ბავშვმა თავი მოიკლა. რუსეთში მომხდარა. აა უკვე ყავს მსმენელი, გისმენთ თემებს და გზადაგზა შევარჩევთ. გამარჯობათ. გამარჯობათ. ბატონ ზიათ, თუ მოასარეთ თქვენი კოლეგის ლაშატოღუშის ინტერპრეს ნიუში სტატიის დაკითხვა. აი ახლა მომკარი თვალი ზუსტად და ვაპირებდი დიახ. წელს რომ უშრები საბჭოს რომ ministrები არ მიდიან და მივნები რა უთხდა თუ. ბატონო, და საბუთაშ ხედავს ამაში. თქვენი შეხედულება მითხარით მაგაზე, მე ვეთანხმები ლაშატოღუშს. დიდი მადლობა ზარისთვის, გუშინ მთელი დღე ძალიან დიდი ყურადღებით უსმენდი ამას. სიმართლე გითხრათ, ეხა ჩამოვა პრეზიდენტი, ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ პრეზიდენტის პრესამსახური ან მისი თანაშემწე, როგორც ხდება ხოლმე, გააკეთებენ განმარტებას. ყოველ შემთხვევაში არ ვაპირებ, რომ ვიყო ფრთხილი და კორექტული და თქვა გამოთქმები შევარჩიო. თუ კი ლაშა ასე თქვა და სათაურიდან ასე ჩანს და აი რასაც გადავალ თვალი ასეა, მეც ვეთანხმები გუშინვე გამიჩნდა ეს აზრი. თუმცა ერთადერთი რამაც შეიძლება ეს გაამართლოს, ამიტომ ვამბობ, რომ შეიძლება როდესაც ჩამოვლა პრეზიდენტი, დარწმუნებული ვარ, მის პრესამსახური გააკეთებს განცხადებას, რასაც ფიქრობს პრეზიდენტი, ის ითქმება და არა რაღაც აწონილ-დაწონილი, იმიტომ რომ თუ ეს მართლა არის, აი მსგავსი რაღაც თუ ხდება, უკვე ძალიან ცუდი, ეს უკვე ყველა ზღვარს ცილდება. რას ვამბობდი? ერთადერთი შემთხვევა მეთქი, იმიტომ რომ პრეზიდენტმა გადაწყვიტა უშერობის საბჭოს შეკრება მაშინ, როდესაც ის იყო იაპონიაში. ან წარმო შემთხვევაში გამოქვეყნდა ეს და მოწვევები მივიდოდ მაშინ, როდესაც ის იაპონიაში იყო და ვიზიტით. აი ამ წუთებში დამთავრდა, მე თვითონ თავდება ვიზიტი იაპონიაში. როგორც ამბობენ ministrები, ზოგიერთი კომიტეტის თავმჯდომარეც, მათ შორის მათ უკვე კონდენტ მნიშვნელოვანი შეხვედრები დაგეგმილი მათ შორის საზღვარგარეთ. თუ კი ეს მართლაც ასეა და ძალიან ადვილი გადასამოწმებელია და შეიძლება ასეც იყოს, იმიტომ რომ დაგეგმილი ვიზიტი თქვა გერმანიაში მიდის, როგორც ვიცი, ალასანია და კიდევ რამდენიმე სხვა, ვინც მოიაზრებოდა ამ შეკრებაზე უნდა ყოფილიყო. ეს ვიზიტები ესე ვთქვათ საბუტაჟის მიზნით არ შეიძლებაულია და შეიძლებოდა რომ 1 და 2 საათში დაგეგმილიყო, ხო ალბათ ამაში დამეთანხმებით. ამიტომ ალბათ ჯობს რომ ჩამოვიდეს და გაირკვეს ყველაფერი. სამცხეროდ მე ლაშას არგუმენტები ჯერ არ წამიკითხავ, შეიძლება მას უფრო მეტი აქვს არგუმენტი, რადგან ის პირდაპირ ასეთი კვალიფიკაცია მისა. ამის ამას. თუმცა ერთმანსმენელმა დარეკა აქ, როდესაც სტუმრად ყავდა თუ არ ვწდები ალეკოელისაშვილი, არა, იმის წინა დღეს. დარეკა და ითქვა, რომ ის ზოგადად უშრობის საბჭო, მეორე მხრივ უსაფრთხოების საბჭო პრემიერთან არსებული, ძალიან მაინტერესებს ინგლისურად როგორ თარგმნიან, რამდენადაც ვიცი, უშრობა და უსაფრთხოება სინონიმებია. ყოველ შემთხვევაში რაღაც ვერ გავიხსენე და ვერც მოვნახე ლექსიკონში და აი ეს კალკირება ფუნქციების ერთმანეთს რაღაცა კრიჭაში და ჯინში ჩადგომას, ну მომკალედ და გავს მაინც და ალბათ კარგი იქნება დაალაგდეს და თან ისე დაალაგდეს, რომ თქვა თქვენ არ დაგჭირდეთ დარეკვა და ან თქვა მე იქნება თუ ბატონ ლაშას ამაზე კომენტარების კეთება და მით უმეტეს ესეთი კვალიფიკაციის მეცემა როგორც არის საბუტაჟი. 2-37-139, 2-38-139 გახსენებ ტელეფონის ნომრებს და palitra.tv.lg მისამართი. ნახოთ რას წერს ინტერპრეს ნიუსი, რა ინფორმაციებია. საქართველოს იაპონიის მემორანდუმი აფხაზეთისა და ცხინვალის შესახებ. ხო, პალიტრის საიტზე ალბათ მე მგონი დაიდებოდა უკვე პროვოკატორი ის, რომელიც გუშინ გზაში გამოქვეყნდა. ხათ სამწუხაროდ არ ჩანს, ხო? არა, აი დევს ერთ ადგილას. აქაც მაქვს იცით იმას ლაპარაკით, თუ იაპონიაში როდესაც ჩავიდა პრეზიდენტი, ამას ძალიან მაინტერესებს თქვენი აზრი. სანამ დაიწყებოდა ფაქტობრივად ვიზიტი, განაცხადა პრეზიდენტის ადმინისტრაციამ, უბრალოდ ვიზიტის ადმინისტრატორებმა, რომ სანამ დაიწყება ერთი შედეგი უკვე მიღწეულიაო, კონკრეტულად ეს არის ის, რომ
თორმე იაპონიის პარლამენტი განიხილავს ოფიციალურად საქართველოს ამერიდან იაპონურ ენაში ზოგადად და ყველა დოკუმენტში და ალბათ პრესაში წეწოდოს არა გრუზია, როგორც აქამდე ეწოდებოდა იაპონურად, თორმე რუსულიდან შესული, არამედ ჯორჯია. თუ გახსოვთ ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში ყოფნის დროს ანალოგიური თხოვნით ხელისუფლებამ მიმართა ლიტვის ხელისუფლებას, პარლამენტმაც კი განიხილა ლიტვის ეს საკითხი და ჩემდა გასაოცრად და რასთავარია ხელისუფლების გასაკვირად უარი გვეთქვა, ასე ვთქვათ, და ლიტველებისთვის კვლავ გრუზიად დავრჩით. ერთი მხრივ, რა თქმა უნდა, გრუზიად და გრუზინეცებად და გურჯისტანად ყოფნა ვერ არის მთლად კარგი, მაგრამ ხა აქაც დიდი სასიხარულო და რაღაცა უკიდურესობაში ვართ ხოლმე და რაღაცნაირად როგორი გულიმურიც, მე თუ მკითხავთ, გრუზია არის, იაპონელები როგიძახიან, ისევია ჯორჯია, იმიტომ რომ ჯორჯია საქართველოს მე როგორც ვიცი თქვია მხოლოდ ინგლისურად. თუ მანდა მაინც ხა ტრანსკრიფცია და სწორწაკითხვაზე ლაპარაკი და თუ იმაზეა, რასაც ევროპელები გვიძახდნენ ოდითგანვე და ბერძნულიდან გამომდინარე, მაშინ გეორგიაა და ხა ინგლისურად გეორგია, ჯორჯიათ ეკითხება და სწორია, ეს ხალხი ჯორჯიას ვამობს და ესპანელები ხეორხიას, მაგრამ იაპონელებს ძალიან კარგად შეუძლიათ გეორგია თქვა და რატომ მაინც და მაინც ინგლისურად უნდა გვეწოდონ, ეს სიმართლე გითხრათ თლად კარგად ვერ გავიგე, ვერც მაშინ ვერ გავიგე, როდესაც ლიტვას ვთხოვდით, რომ ჯორჯია გვეწოდეთო და რაღაცას წაუგოიმებს რა მოთხოვნის შემქმნელი თუ შემდგენელი. ბოლოს და ბოლოს თუ გვინდა, რომ ჩვენ რაღაც გვინდოს ეგრეთ წოდებული, რა ქვია მაგას, ავტონ, მოკლედ ის თვით დასახელება, როგორც ქართულად ზო, მაშინ იაპონელებმა და ლიტველებმა საქართველო უნდა დაწერონ ბოლოს და ბოლოს. დიახ, გისმენთ. დიახ. გისმენთ, ხმამ აღლა. გამარჯობა. გისმენთ, ეთერში ხართ. გისმენთ, გისმენთ. კაითი, შეიძლება ეთქო რაღაც კავშირთან არის პრობლემა უნდა თქვენი მხრიდან. იმიტომ რომ როგორც განახობენ ჩვენთან გამართულად მუშაობს 2017-39 2038-39 გვაქვს ზარი, დიახ, გისმენთ. გისმენთ? ისმის ახლა. კი, ისმის, უნდა წეთილად. გამარჯობა ბატონო ზიად. ეთქო პრობლემა იყო ტელეფონთან დაკავშირებით. ცოტა ხმამაღლა თუ შეიძლება. მე მინდა შევეხო ერთ საკითხს, აი რომელიც პრაქტიკულად შეეხო იმ სერიოზულ კვლევებს, სადაც თითქმის მედიამ ყოველ მხრივ მოიძია ეს საკითხი და განეხილა, მაგრამ ჩემ და სამწუხაროდ ყველაფერზე ლაპარაკობდნენ მთავარი ასპექტის გარდა, სადაც მხოლოდ და მხოლოდ მოიხსენიებდნენ სულიერ კუთხეს და მაშინ, როდესაც ჩვენ თითქმის 70 წელი ათეისტურ ეპოქაში არა ვცხოვრობდით, როგორც თქვათ, ამ კვლევების ეპოქაში სელექციური შერჩევიდან გამომდინარე, სადაც მონაწილეობას იღებდნენ როგორც მშობლები, ასევე ექიმები, ასევე მოსამართლეები და ასე შემდეგ, ამაზე არავინ არაფერს არანაირ თანხმობას ყურადღებას და რაღაცნაირად მხოლოდ და მხოლოდ სოციალურ ფსიქოლოგიურ კუთხეზე უსვამენ მხარს, რაც აი ამ აქედან გამომდინარეს, იმიტომ რომ საქართველოს ისტორიაში, როგორც ვიცხენ, არ არსებობს ესეთი ტოტალური მოსახლეობის გაჩანაგება ღვთისწინაში, რასაც თავისთავად უნდა კონდეს, როგორც თქვიან, გამოძახილი ბუმერანგის სახით. თქვენ აბორტებს გულისხმობთ, ბატონო? დიახ, აბორტებს, იმიტომ დედა რომელი, ოჯახი რომელიც კლავს შვილს პრაქტიკულად, მას მერე ან შემდეგი შვილი მოუკვდება, ამ შემდეგი შვილი იქნება. ხო, ეგ არავინ არ იცის რა მოხდება, მაგრამ აქ თემაზე ეტყობა თქვენ, მე ვიცი რომ მუდმივი მსმენელი ხართ ჩვენ, დიდი მადლობა. მაგრამ მაგ თემაზე ჩვენ გვქონდა სხვათაშორის საუბარი, იმიტომ რომ ამ ერთი თვის წინ ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარემ, პარლამენტის ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარემ ბატონმა ხუნდაძემ რაღაც საშინელი ციფრი გამოაცხადა, რიცხვი უფრო სწორად რაოდენობა. მან თქვა, რომ საქართველოში ყოველი სამი ფეხბურთელიდან ორი აბორტი სრულდება. ხო და მე რა ვიცი, ძალიან შევშფოთდი და გადავამოწმე და მართლაც ასე ყოფილა, საშინელი რიცხვია ნამდვილად. ეს მან ხუნდაძემ თქვა, იმიტომ რომ რაღაცა რეგულაციები, მე როგორც ვიცი, პარლამენტმა დაადგინა, რომ იცვლება და აი სწორედ თქვენი შეშფოთება, არ ვიცი მე თქვენ ამდენად ხართ საქმის კურსში და თქვენი შეშფოთება, მე ფიქრობ, რომ პარლამენტმა რაღაცნაირად გაიზიარა და მე ვიცი, რომ ამ თვალსაზრისით რაღაცეები ხდება. თორე ისე რა თქმა უნდა გეთანხმებით. აბორტი ძალიან ბევრ ქვეყანაში, მე როგორც ვიცი, აკრძალულია, თუ კი ეს მანდა მაინც არ არის ქალის ფიზიოლოგიური და ამ ჯანმრთელობის მდგომარეობის თვის აუცილებელი ამის გაკეთება, ან რაღაცა სხვა მიზეზებიც არის.
იქ დასადგენია რაღაცე, მე არ ვიცი მართლა გითხრათ, რამდენი კვირის ნაყოფი ითვლება უკვე რომ თქვათ არ შეიძლება და ასე შემდეგ. მაგრამ ერთი შემიძლია გითხრათ, რომ როდესაც თქვათ ჩვენთან იქნება ჯანდაცვის სამინისტროს ან ჯანდაცვის კომიტეტის წარმომადგენელი და უცებად დაუბრუნებით ამ თემას. ისე კი როგორც გითხარით, პარლამენტმა ერთი თვის წინ ამაზე გაამახვილა ყურადღება და რაღაცა რეგულაციები იცვლება გამკაცრების თვალსაზრისით. ცადე. გისმენთ არის ზარი. ახლა ძალიან მინდა რომ შევეხოთ იმ თემას, თუმცა ძალიან სათუთი და ფრთხილი თემაა და ძალიან გთხოვთ ყველას ვიყოთ კორექტულები, თუმცა მე თვითონ ვარ ხოლმე საკმაოდ კვეთრი ამ საკითხის განხილვისას. ისევ ქართული მუსლიმებისა და მართლმადიდებლების დაპირისპირების შესახებ ამჯერად ახალი კერა არის ადიგენის რაიონის სოფელი მოხე, სადაც შენობა, რომელშიც როგორც ერთი მხარე ამბობს იყო მეჩეთი, მეორე მხარე ამბობს რომ იქ არაზრუს არ ყოფილა მეჩეთი და იყო მხოლოდ საერო ნაგებობა, ასე ვთქვათ, საერო დანიშნულების შენობა, კერძოდ კი სოფლის კლუბი თუ კულტურის სახლი რა ერქვა მაშინ ბოლშევიკების დროს და ბიბლიოთეკა, და მესამე მხარე ამბობს რომ აქ ოდესღაც მგონი იყო ეკლესიაო და აი სწორედ ამასთან დაკავშირებით აი ხო ნახე მე უფე თეოდორე ტაო-კლარჯეთისა და ლაზეთის ეპარქიის მთავარ ეპისკოპოსი მან განაცხადა რომ სოფელ მოხეში სამსადაო შენობაში 1995 წელს იყო ეკლესია და ის მას მოყავს წყარო ის ამოს გურჯისტანის ვილაიეთის ანუ თურქების აღწერის დიდ დავთარში 1595 წლისათვის მოხსენიებულია ზემო და ქვემო მოხე, სადაც დასახლებულები ყოფილან ეთნიკურად ქართველები. ორივე მოხეს ჰქონია თავისი მართლმადიდებლური ეკლესია. სწორედ იმ ადგილას რომელიც შენობაც სადაო გახდა. სამონასტრო კომპლექსი იმ სადაო გახდა, სამონასტრო კომპლექსი ფუნქციონირებდა 20-იან წლებში კი, ანუ მე-20 საუკუნის 20-იან წლებში. ამიერკავკასიის ფედერაციის დროს ახალციხის მაზრის მართველის გადაწყვეტილებით დაწყებულა ეკლესიების ნგრევა და მეჩეთების მშენებლობა. თუმცა ამ ადგილას არც მეჩეთის მშენებლობა არ დასრულებულა და შესაბამისად მოქმედი მუსლიმური სალოცავი ამ ტერიტორიაზე არასოდეს ყოფილა. ძალიან საინტერესოა თუ ეს ყველაფერი ასეა, თუ ეს წყარო და იმ წყაროს შემდეგ აი ემოციან წლებში მომხდარი ამბები აი ესე დადგინდა. მე პირადად ძალიან შემცხვება, თუმცა ნაკლებად, იმიტომ რომ ამ თემაზე არ მუშაობდი, მაგრამ ის ჟურნალისტები იმ განსაკუთრებით ტელეარხებიდან, რომლებსაც ყოველ დღე აი სამი დღეა აკეთებენ რეპორტაჟებს, იქნებ ვინმე დაინტერესებული ყო აი ეს ამბავი შემოწმებიდან და განსაკუთრებით იმ პირდაპირ იყო მეტიჩარა არასამთავრობოებს, რომლებსაც მხოლოდ მუსლიმების დაცვა ჰქონიათ ადამიანების რელიგიური და სარწმუნოებრივი უფლებების დაცვა. აი ახლა ძალიან მაინტერესებს, თუ კი რასაც ეს ადამიანი ამბობს, თუ კი იქ იყო მართლმადიდებლური ეკლესია, რომელიც დაანგრიეს სწორედ კომუნისტების დროს, დაიწყეს მეჩეთის მშენებლობა და არ დასრულდა და მერე იყო კლუბი. აი მაშინ მოვლენ თუ არა და მოითხოვენ თუ არა ისეთივე დაჟინებით ბოდიშის მოხდას იგივე იქ თანაც უმცირესობისთვის მართლმადიდებელი მრევლისათვის, იმიტომ რომ იქ უმცირესობაა და მოითხოვენ თუ არა იქ ეკლესიის აღდგენას. იმიტომ რომ ისინი ყოველთვის აპელირებენ რომ ჩვენ უმცირესობების უფლებებს ვიცავთ. იმ სოფელში უმცირესობა არ არის, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მუსლიმი მრევლები და თანაც კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გავუსვა. მე გუშინ დავრეკე ჩემ კოლეგასთან, მერაბ მეტრეველთან, სტუმრობდნენ ქალბატონი, რომელიც წარმოადგენდა ერთ-ერთ არასამთავრობო ორგანიზაციას და ნუ კიდევ მის თანამოაზრე ერთი ბატონი, რომელიც ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციას წარმოადგენდა. დავრეკეთ და ვთქვი, ხაზგასმით, რომ თუ იციან და თუ აღნიშნავენ იმას, რომ სოფელ მოხეში ისედაც არის, ანუ მუსლიმები არ არიან თავიანთი საკულტო ნაგებობის გარეშე. კი ვიცით, რომ არისო, მაგრამ იქ კერძო სახლი აქვს, ნაქირავები რაღაცა 2 ოთახია და იქ ვერა. ხა გუშინ არ ვიცოდი და ნუ ცხადია მეტუმეტეს მე ესე ჩავერთე, როგორც ეხა თქვენ რჩებით და არ მქონდა პასუხის საშუალება. დღეს ვნახე ფოტოები, იქ არის ჩვეულებრივი სრულიად, ეხა შეიძლება კერძო სახლია და ვიღაცისგან ნაქირავები აქვს, მაგრამ შეუძლიათ იყიდონ, მაგრამ არავითარი 2 ოთახი და არავითარი სალოცავი, იქ არის ჩვეულებრივი მეჩეთი, რომელსაც აქვს მინარეთიც, არის სრულყოფილი და სრულფასოვანი შენობა. ასე რომ კარგი არის ყველა უფლებების დაცვა, მათ შორის ქართულ მუსლიმებისაც, რომელსაც უდაოდ ისევე როგორც ხვებს, ისევე როგორც დომინანტ რელიგიის წარმომადგენლებს საქართველოში აქვთ საკუთარი უფლებები და ისინი უნდა იყოს დაცული, მაგრამ ეს არ უნდა გადაიზარდოს იმაში, რომ თქვათ უმცირესობების უფლებების დაცვის საბაბით უმრავლესობის უფლებები დაერღვეს. აი აქ არის სრულიად გარკვეული. თუ ეს ყველაფერი მართალია, თუ არა და მე გამოვიდნენ მაშინ და მეოფე თეოდორე, ხო, მეოფე თეოდორე ტაო-კლარჯეთისა და ლაზეთის ეპარქიის მთავარ ეპისკოპოსი. გამოვიდნენ და მაშინ დადონ ბრალი ამ კაცს ტყუილის თქმაში, იმიტომ რომ რაც აქ წერია, ეს პირდაპირ მიუთითებს იმას, რომ
მუსლიმ მრევლი უნდა გაჩერდეს და ბოდიში მოუხადონ იმ სოფლის უმცირესობას მართლმადიდებელ მრევლს და იქ მიეხმარონ კიდე იმ ეკლესიის შენებაში. და ეგ გისმენთ ეთერში ხართ. გისმენთ? რა. დიახ. ეს არის გუშენ იყო მეორე ასე თუ უყურეთ გადაცემა იყო. რადომეას ინსტიტუტის ტოლერანტობისა ცოტა ხმამაღლა თუ შეიძლება. ტოლერანტობისა და მრავალფეროვნების ინსტიტუტის დირექტორი. ეგა ჭითანავა გამოდიოდა. მე ხო ოპერაციო დაცხადებდა იქ უნდა აშენდეს. დიახ. არა ინტერესს, არაფერი უნდა აშენდეს. ხო შეიძლება გაარკვიო იქ იყო არ იყო ტაძარი და მაგის გარკვევის მერე მოითხოვოს თუ იყო მეჩეთი იმ შემთხვევაში აშენდეს. გადაწყვეტა მიღებული ეს უნდა აშენდეს. მეორე შესაკითხეს იმასთან დაკავშირებით რომ რა ქვი ჩვენ ტაძრები რო არის თურქეთში და როცა ერთ ტაძრის აძარი ინგრევა იმის ადგენაზე ლაპარაკი კონსერვაციაზე მაშინვე ლაპარაკი იწყება აზიის მეჩეთის აშენებაზე ბათუმში და ის იმდენი მეჩეთი რო აშენდა ეგ რატომღაც რანერი 11 კარი მე ვერ გავიგე. მე კითხვა დაუსვეს გერმანიასთან დაკავშირებით. გერმანიაში 10 მილიონი თურქი ცხოვრობს. აი ლოგიკით იქ მინიმუმ უნდა იყოს სამების აძარში ახალში ეტევა 5000 კაცი. მოწმობა ძალიან მინდა რომ ვინმე მოვიდეს მაგალთან თუნდაც აი ადამიანები რომელსაც თქვენ ძანეთ იმიტომ რომ არ შეიძლება ეს ეგრეთ წოდებული მაპატიეთ ამ ჟურნალისტური სლენგისთვის სატოპკე კითხების დასმა იმიტომ რომ რომელსაც გერმანიაზე ეკითხები სადაც 10 მილიონი არ არის უკვე მეტია თურქი მაშინ იქვე შეიძლება შვეიცარიაზე კითხონ სადაც რეფერენდუმის სახით შვეიცარიაში სწორედ შვეიცარიაში დემოკრატიულ ევროპულ ქვეყანაში რეფერენდუმით გადაწყვეტა შვეიცარელებმა რომ იქ აიკრძალა მინარეთების მშენებლობა. უბრალოდ აიკრძალა მინარეთების მშენებლობა რამდენიმე კანონის დარღვევის გამო. ან თუნდაც საფრანგეთში დემოკრატიის ციტადელში შეიძლება ითქვას მუსლიმ ქალებს აუკრძალეს ამ ჩადრის ტარება და ასე შემდეგ. ასე რომ ყველაფერი როგორც თქვენ ძანებთ სრულად გეთახმებით, უნდა იყოს დეტალურად განხილული და არა ისე რომ იქ ვიღაცამ ემოციური კადრი გადაიღო, ვიღაცას უფრო მეტი ემოციის გამოხატვა შეიძლება, ვიღაცას გულყრა მოუვიდა და ასე შემდეგ, ვიღაცამ უფრო ხმამაღლა იყვირა და ამიტომ აუცილებლად იქ უნდა აშენდეს. რატომ უნდა აშენდეს? როცა აგერ ადამიანი თუ არ იტყუება და არავითარ საფუძველი არ მაქვს. მე ჯერჯერობით არ ვიცნობ ამ კაცს, რომ ვიფიქრო რომ мама თეოდორე, მეუფე თეოდორე, რომელიც არის ტაოკლარჯეთის და ლაზეთის მთავარეპისკოპოსი იტყუება. კაცი ამბობს, რომ აღწერილია თვითონ თურქებს 1595 წელს. უწერიათ რომ არ არის ხო დიდი ხანი გასული ხა ბოლო 400 წლის წინანდელი ხა ისტორიისთვის არაფერი არ არის მithunzes ისტორიული ძეგლისთვის წერია რომ ორივე სოფელ მოხეში იყო მხოლოდ მართლმადებლური ეკლესია და იქ არ ყოფილა ისინი რა ქვია მეჩეთები და იმასაც ამბობენ რომ იმის ადგილას დაიწყეს 20-იან წლებში ანუ ბოლშევიკების დროს ამ მეჩეთის შენობა გაარკვიონ ბატონო და გააკეთონ და არავინ არ უშლის არავის ლოცვას მithunzes რომ კიდევ იმორებ მათ მეჩეთი აქვთ ამიტომ თქვენ რასაც ბრძანებთ რაღაცა საეჭოდ ემთხვევა ხოლმე რა ამ ამბის მერე ყოველთვის იწება ლაპარაკი იმაზე რომ ბათუმში აუცილებლად უნდა აშენდეს მეჩეთი მერე ვიღაცა გიჟების ინტერვიუები ჩნდება მათ შორის აგერ კვირის პალიტრაში იყო ქართველი მუსლიმის ინტერვიუ რომელმაც ნუ არ ვიცი საშინელი აღსფოთება გამოიწვია სვენელების ნეტგაზეთშიც იყო ადრე ამ ადამიანთან ის რომელიც სირიიდან აძლევს ინტერვიუს რომელიც ამბობს რომ ვიწყებთ ჯიჰადს ქართველი მუსლიმები ვინც აქ ვართ მათ რო ვიყავი ყველაფერს ვერ ვამბობდი მაგრამ ჩამოვალ და სულყოლას თავებს დაგაყრევინებთ. Ну, а ესე არის პირდაპირ სიტყვასიტყვით ამბობს, შეგიძლიათ ნახოთ. კვირის პალიტრის საიტი, კვირის პალიტრა წერტილი G. ვანანებ ყოველას, ვინც თავაზობდა გაქრისტიანებას ბინის და ფულის სანაცვლოდ. ბათუმელი რადიკალი იყო. აჭარას ჯიჰადით ემუქრება. А ესე ქვია სტატიას 21 ოქტომბერს დაედო. ძალიან დიდი გამოხმარება 150-მდე კომენტარი აქვს უკვე პალიტრის საიტზე. ასე რომ მოდით რა ვიყოთ ობიექტურები და აქ უნდა ფხიზელი გონებით განშა და იმიტომ რომ ამას შეიძლება მართლა ცოდია იმიტომ რომ მე აღელვებულზე ორივე მხარემ შეიძლება გამოუცხადებელი შეცდომა დაუშვას ისეთი რამ თქვას ან გააკეთოს რომელსაც უკვე აღარაფერი არ შეიძლება რეკლამაზე გავიდეთ ეხლა თუ ყავს მსმენელი ყავს ალო გამარჯობა ალო გამარჯობა გამარჯობა გისმენთ? რა მაინტერესებს? დიახ, ძალიან. მე შემდეგ შემენს ვთხოვრო შემდეგ შემდეგ. კადრებში ვნახე, რომ იმ ტერიტორი ბატონო? იმ ტერიტორიაზე არის ადგილი, ბიბლიოთეკა შეიძლება დააშენებულიყო გვერდით. იმ მეჩეთისთვის ხელი არ ეხლოდა საკუთარი სახსრებით, ვისაც უნდოდა იმათ აღედგინათ ის დაკარგული იყო მეჩეთი შეჩერებული თუ ფუნქციე, რა ვიცი, ფუნქცია ქონდა თუ არა.
ხო და აი ამაშია საქმე ქალბატონო. იმ ხელად ტერიტორია იმ სოფელში, იმ ცენტრში შეიძლება ყოფილიყო. აი ამაშია ქალბატონო საქმე. ეხლა თქვენ არ ვიცი მისმენდით თუ არა რაც წავით. მაგრამ მე გისმენდი, ჯერ ერთი სათვალეები მოიხსენით და თქვენი გადაცემა პროვოკაციას უფრო გავს და თქვენი ტონი და თქვენი ქალბატონო შეგიძლია და გარჩეთ ხაზე. თქვენ თვალებს ვერ ვხედავ და აზრში ძალიან ბევრი აგრესია არის. კარგია რომ ვხედავთ სპეციალურად მიკეთია და სპაჩორის რესპონდენტებს პროვოკატორი ქვია ამ გადაცემას რომ იცოდეთ ისე და ხო კი პროვოკატორი ქვია მაგრამ როცა თვითონ პროვოკატორი ხარ და იცი რომ ამისთვის ფულს გიხდიან ძალიან ცუდი კაცი ხარ. თქვენ მეგონი არისმენდი და თქვენ გქონდათ თქვენი აზრი რომელიც და მე მე გავიგე თქვენი აგრესია რომ იქ რაშუაში აგრესია ქალბატონო იმაში გერმანიაში იქ რაღაც ვიღაცას რაღაცა მეტი ეკუთვნის ვიღაცას ნაკლები. რაშუაში შეგიძლიათ რომ თქვენს მომისმენოთ? მე გეუბნებით რომ გერმანიაშიც ეკუთვნის და საქართველოსშიც. მე გეუბნებით რომ იმ სოფელში უკვე არის მეჩეთი, სრულფასოვანი თავისი მინარეთით და აგერ გამოჩნდა ისტორიული დოკუმენტები სადაც წერია რომ ეს იყო არა მეჩეთი, არამედ ეკლესია და ბოლშევიკებმა დაანგრიეს. რა ვქნათ ახლა? რა გავაკეთოთ მითხარით? ამიტომ პროვოკატორი თქვენ გძანდებით, შემიძლია პირდაპირ გითხრათ ეთერში, იმიტომ რომ თქვენ გაქვთ ვინმე ვიღაცისგან დავალებული ის რაც ახლა თქვით. ესეთია ჩემი აზრით. დიდი მადლობა. რეკლამაზე გავდივართ. დავრუნით ეთერში შეგახსენებთ კვირის რადიო პალიტრას უკვე ცრავთ უსმენთ თქვენს ეთერში FM 103.9-ზე გვიყურებთ პალიტრა TV-ზე, ეს არის გადაცემა პროვოკატორი. დღეს თუმარი არ გყავს, საუბრობთ პირდაპირ ეთერში, გვაქვს ინტერაქტივი. ყავს უკვე ორი მსმენელი, გისმენთ, მე კიდე მოვიდა ერთი კომენტარი უფრო შეკითხვა და ძალიან მინდა რომ ამ თემაზე გამოგძოთ საუბარი და გავაფიქსიროთ ჩემი აზრი. საკმაოდ აგრესია. ბატონო? ალო? ო, გამარჯობა, ვიდა შენ. დიახ, გისმენთ. აგრა რა მინდა რომ უცხო. ბოდიში, თუ შეიძლება რადიოს ან ტელევიზორს რომელიც გაქვს ჩართული, ჩაუწიეთ, რომ უკეთ გავიგო მე აქ. ეთ ამაგ ტელევი დიახ, გისმენთ. აჭარას უკარგავს, ლენელას უხსებ ამას ჩვენი თავრობა. მე მგონი ვერა. ვერ უხსებ. კარგად გვაქვს შვილიოს საქმე. ასეთი უკვე შემოტევ არ ვარ და აღამაღლად ხანდაზღაროს დროს არ იყო მუსულმანებისგან. აკლა ის ხალი წერა ჩემზე წილო გამოვიდა. დიახ. იმისთვის არა ენა მომაღლეჭია და არ მინდა რა. არა, როგორ გეკადრეოთ ხა ენა. პირიქით ძალიან მინდოდა რომ დარჩენილიყო. ეთერში მაგრამ იმ ქალბატონს დიდი მადლობა. ძალიან მინდოდა არჩენილიყო, იმიტომ რომ იმ ქალბატონს ჰქონდათ საკუთარი აზრი და ვერაფერი ვერ გადაათქმევინებდა, თუმცა მაინც მინდოდა, იმიტომ რომ ზუსტად ისინი ილაპარაკა, რაც მე არ მითქვამს. თქვენ ესე თქვით, ამ დროს მე ის არ მითქვამს და ასე შემდეგ. რატომ უნდა იყოს მანდა მაინც იქ მეჩეთი და არა მაინც და მაინც ეკლესია ან ბიბლიოთეკა, არავინ არ იცის. თუ კი დასტურდება რომ იქ არ იყო მეჩეთი და ასე შემდეგ. მოკლედ შემდეგი და მე აი ამ თემაზე ალბათ რაღაცნაირად შევაჯამოთ იმ შეკითხვაზე პასუხით, რომელიც ლევანისგან მოვიდა კომენტარებში. დიახ, გისმენთ. გისმენთ. ალო. დიახ. ზუსტად ქალბატონო დარეკა დაშფოთება გამოთქვა. ნუ ფაქტიურად ჩემნათქომზე გამოთქვა. შფოთება, რატო ახსენე გერმანია და ელემენტური არითმეტიკა. ვის არითმეტიკა არის ეს, არა? სხვადასხვა გუშინ, როდესაც დაუსვეს ეს კითხვა გერმანსთან დაკავშირებით, ქალბატონმა ეკამ თავი თვითონ განაცხადა, როცა იძახიან რომ ჩვენ ეკლესიებს აშენების უფლებას არ გვაძლევენ, ასე არ შეიძლება ლაპარაკი და აქ რამდენიც უნდა იმენ და აშენდეს. რატო? არითმეტიკა ხო არის, რა? აქ ერთი ხო შეიძლება გაიცვალოს. ესეა, დიდი ამბავი იყო 10 ხილი თუ გახსოვთ, როდესაც რამდენიმე ეკლესია სომხურს, ბულგარულს, თუ არ ვცდები, ბერძნებს რა თქმა უნდა და ამავდროულად თურქეთში მიეცა წერალოც ჩატარების უფლება, ისინი დაფიქსირდნენ იქ იურიდიულ და არ ვიცი როგორ ორგანიზაციებად, მოკლედ ოფიციალურები გახდნენ ის გარდა საქართველოსი. ასე რომ ჩვენ ეკლესია ამხრივაც იქ პრინციპში დაკნებულ მდგომარეობაშია და კარგი იქნება ვიღაცა ამაზეც რო გამოთქვას აღშფოთება. თუმცა მაინც მგონია რომ შეთანხმება შეიძლება მოხერხდეს. აი ხა მე წავიკითხავერთ. წაიგეს ლევანი წერს ესეთ რამეს. რა უფლებით ადგენთ ალბათ უნდა, ხო? ადგენთ. მე მომართავს. რამდენი მეჩეთი უნდა ქონდეთ მუსლიმებს? იქნებ სამი მეჩეთი უნდა სოფეში. ეკლესიებს რატომ მართულით? საქმე ის არის, სწორედ ეს ვთქვი მე რომ ეს არის იმის პასუხი თითქოს და ეს შენიშნა მე მივეცი ჩემ კოლეგებს. ამიტომ რაღაცნაირად ისე როგორც ის ქალბატონი თქვენს ბატონო ლევან
რასაც გინდათ ხოლოდ იმას იგებთ ხოლმე ჩემი ნათქვამი და ნათქვამი და ნაპატეკ, მაგრამ ასეთ ჩაბეჭდება რჩება. ამიტომ ძალიან მთხოვთ, რომ ყურადღებით მომისმენ და კიდევ ერთხელ გავიმეორებ. მე არ მითქვამს, რომ მაინც და მაინც უნდა იყოს ერთი მეჩეთი. მე უპასუხე იმ ჟურნალისტებს, რომლებიც არ ამბობენ, რომ იმ სოფელში არის მეჩეთი და მსმენესა და მაყურებელს იმ რეპორტაჟებით რჩება ჩაბეჭდება, რომ იქ საერთოდ არ არის მეჩეთი. ეს ერთი. მერე მეორე, რატომ რამზადეთ იქნებ სამი მეჩეთი? კი ბატონო, სამკერა შეიძლება ხუთიც იყოს. გამომდინარე მრევლიდან, იმიტომ რომ მეჩეთი არის ბოლო-ბოლო შენობა, ისევე როგორც ეკლესია, როდესაც იქ ტარდება რაღაცა ღვთისმსახურება, ან ერთ ან მეორე საკულტო დაწესებულებაში, თუ იქ იმდენი ხალხი იყრის თავს, რომ უბრალოდ არეტევიან, ცხადია, მეორეს ააშენებენ, ისევე როგორც ხდება ეკლესიების შემთხვევაში. არავინ ამას არ უშვით. აქ ლაპარაკია კონკრეტულად იმ შენობაზე და ამით იმ ქალბატონს კიდევ ერთხელ ცემ პასუხს, თუ ეხა თავის იმ ადამიანებთან რეკვით არ არის დაკავებული და ანგარიშის ჩაბარებით, ვინც დაავალდა დარეკვა. კიდევ ერთხელ გიმეორებთ. ის ადამიანები აჭარლე ეკომიგრანტები არიან იქ რამდენიმე ათეული წლის ჩასახლებული, მთლიანად 20 წლის წინ, შეიძლება ნაკლების უფრო. მანამდე იქ რაჭველები ჩაასახლეს დაახლოებით 50 წლის წინ. ის რაჭველები ამბობენ, რომ ეს ნანგრევები აქ დაგხვდა, მერე გააკეთეს კლუბი და ჩვენ რომ მოვედით აქ ეკლესიის, ვიცოდით რომ ეკლესიის ნანგრევი იყო და სანთელს ვანთებდით და ლოცულობდითო. მერე 20 წლის მერე ეს ადამიანები ჩამოსახლდნენ, ქართველი მუსლიმები. მათაც არ მოუთხოვიათ აქ მეჩეთი, როდესაც ააშენეს, ანუ წინა ხელისუფლების დროს, არც მაშინ მოუთხოვიათ, რომ ანამაინც ამ შენობა შეყოფილიყო. ააშენეს, რატომ მაშინ არ მოითხოვეს, როგორ ფიქრობთ? ამიტომ რატომ არიწევს ეს თქვენში ეჩს, რატომ არიწევს ეს კითხვის ნიშნებს? ეს არის ჩემთვის გაუგებარი, თორე ლევონს პასუხობ ისევ, იქ 80% ყოფილა მუსლიმი მრავლი. ღმერთმა ამრავლოდა, ნუ ბევრი შვილები ყავთ, როგორც ვიცით და შეიძლება მომავალში კიდევ უფრო გამრავლდეთ. ცხადია, შეიძლება 3 არ იყოს და შეიძლება 5 მეჩეთი არ იყოს. მაგრამ კიდევ ვიმეორებ, კონკრეტულად ამ ადგილზე აი დღეს აგერ მეუფე თეოდორემ მოიძია თურქეთის დიდი ვილაიეთ, ეს თურქეთის ისინი რა ქვია, გურჯისტანის ველაიეთის დიდი დავთარი ასე ერქვა და იმ სოფელში თურმე იყო ეკლესია. მოკლედ ეს არის გასარკვევი, მე მხოლოდ ამას ვამბობ. და ის რომ მერე ცუდად ემთხოვა ეს ყველაფერი ბათუმში ეკლესიის მეჩეთის აშენების მოთხოვნას, ნუ ეს ახლა მომკალედ და იჭრებს ჩემში ეჭს. ქალბატონ საერთოდ შეეხება, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ხო სათვალესთან დაკავშირებით მითხრა, თან მითხა ცუდი კაცი ხარო ესეთი, იმიტომ რომ სათვალე მეკეთე, ქალბატონ 4000 წელი ეს გადაცემა მიდის, მანამდე კიდევ 10 წლით ადრე და 14 წელია ჟურნალ გზაში არსებობს პროვოკატორის სვეტი, სადაც აი ესეთი იმიჯია და ნუ ეს მეც არ შემო თან ხანახან ქუდის გემახურავს, ასე რომ თქვენი მოთხოვნით ვერ მოიხსნი. ძალიან დიდი მადლობა და ამიტომაც დავასკვენე, რომ ეხა პირველად უყურებდი და ვიღაცამ დაგავალათ, რომ მიდი ნახე და დარეკეო, იმიტომ რომ უბრალოდ არ გაგიჩნდებოდათ ეგ კითხვა. დიახ, გისმენთ, ეთერში ხართ. სალმებით ბატონო პროვოკატორო, მე არავინ არ დამავალა დარეკვა, თქვენი მოდმული მსმენელი და მაყურებელი ვარ და ჩემ აღსფოთებას იწეს გუშინ ქალბატონ თამარ კორძაიას განცხადება, რომელიც საქმეში არც იყო გარკვეული, დეპუტატი რომ ბოდიშის მოხდას გულის გახლავს ბატონო? ბოდიშის მოხდას გულის, დიახ დიახ დიახ, გარკვეული იყო ჩვენ, თქვენ ჟურნალისტი ხართ და ჟურნალისტებს თხოვთ პატის პასუხს და მე კიდე ამომრჩეველი ვარ და მას ავთხოვ პასუხს, თუმცა მე ჩემ რაიონში არ არის და მე ის არ ამირჩევია, მაგრამ ასეთი განცხადებების გაკეთება უაპელაციო არ შეიძლება. ქართველერზე ტოლერანტური ერი ვინ არის, გამაგებინეთ? როდემდე უნდა ვიყოთ ასეთ თავზე ნაცარწაყრილები? მე კომუნისტების დროსაც ცხოვრობდი და ყოველთვის დაჩაგრული ვიყავით ჩვენ ქვეყანაში ქართველები. საქმე იქამდე მივიდა, რომ რამოდენმე დღის წინ პატრიარქმა ბრძანა, რომ უმრავლესობის უფლებებია ჩვენ ქვეყანაში დასაცავი. ტოლერანტობას რაც შეეხება, ორიოდე ტრიცინ იბრაელების დელეგაცია იყო ჩამოსული და ისინი აღთვანები და სიყვარულით ლაპარაკობენ. რომელი დაგვიჩაგრია ჩვენ, რომელი სარწმუნოება დაგვიჩაგრია? და რაც შეეხება თქვენთან პირადად დამოკიდებულებას, ერთადერთი ტელევიზია სადაც მართლაც მართალი ხმა ისმის, თუმცა ეს მერამეტრებას არ ეხება, ის ჩამოყალიბებული მიშისტია და ეთყობა ესე დარჩება. ძალიან კარგი გადაცემა გაქვთ, ძალიან ნიჭიერად მიგყავთ ეს გადაცემა და იმიტომ მერამის მიშისტობაში არ რაღაც ვერ დაგეთანხმებით. სიმართლე გითხრათ. ძალიან დიდი მადლობა. შემდეგი მსმენელი. დიახ, გისმენთ. მე მგონი გაიტიშა, მაგრამამდე იქნებ რამე მოასწროთ. თუ არის. დიახ, გისმენთ. გისმენთ. მომისმენთ. დიახ. აღარ რაშვაში არ მიშისტობა და რაშვაში არ ბიზნესობა. ვინ თქვა? ხალხო აჭარავს, აჭარავს, ხარგავს, აჭარავს ხალხო. ხალხოს ის გავქვა აკავა ქრისტიანეთ, ავაბრუნეთ, გავაციგნა აჭარელმა კაცმა, ფიჯვარი გადაიწერა.
სამეულო შენის მობა იმდენი მეგობარი მყავს მე აჭარაში იმდენი საყვარელი ძმაკაცი მყავს ჩვენ მაგაზე კი არა საქმე ის მუსულმანია თუ ქრისტიანია ხალხო საშინელი ბომბი ჩაგვიძვეს შვილო იცოდე საშინელი ბომბი ჩაგვიძვეს მან ჩვენ რითი ამ რას გულისხმობთ ამ შემთხვევაში თქვა თურქული ბიზნესის მოზღვავებას რას გულისხმობთ ბიზია და იმას გულისხმობ რომ ქართველი კაცი მამიან დედიან ჯიშიან ჯილაგენად ქრისტიანი ვიყავი აჭარაში აბზანდით ღორჯობში და დედესა დედაკაცი რომ ჩაცაცხოს ჯვარს ასვან შვილო ჯვარს ეს არის უკვე ეს არის მიზან მიმართული ბრძოლა ქართველების ჩემოთო ღორჯომის ხეობაში 300 წელზე მეტია მუსლიმები არიან და ასე იყო კომუნისტების დროსაც და ასე იყო მანამდეც მე ვფიქრობდი თქვენ რაღაცა ახალზე ლაპარაკობდით თქვა ახალ ჭირზე თორე ხა ის რომ იქ ქართველი მუსლიმები ცხოვრობენ ეგ რამდენი ხანია ასეა ანუ მან ახალი რა არის მეთქი ამას ვამბობ დიდი მადლობა თუ კიდევ დარეკა ძალიან ვთხოვთ დიდი დროც გადის და ძალიან ცუდად ისმის აი ბოლოსო და ამერიკა იმ ბატონს მიმართავ ჩაუწიეთ ხოლმე რა ტელევიზორს ან რადიოს იმიტომ რომ ძალიან ცუდად ისმის დიახ გისმით ეთერში ხართ დიახ საღალშიდო ვისვათნოზიეთ და და თქმა უნდა გვაწუხებს ძალიან ეს ამბავი და ზუსტად აი ამ აურზაურში ხო პერიოდულად არის ეს პროვოცირებული და რა თქმა უნდა არის პროვოცირებული რა თქმა უნდა ამის უკან დგანან რაღაც სერიოზული აი კაცმოძულე ძალები და მთელი სიამოვნებით ემსახურებიან ამას ჩვენი პარლამენტარები ყოფილი არასამთავრობოებიდან და იქ უმრავლესობა და ძირითადად მაგათ მიყავთ იქ პარადი ჩვენ პარლამენტში სახალხო დამცველის აპარატი და ახალგაზრდა იურისტები რა თქმა უნდა ისა ბატონოს ვიაცდა თავიდანვე რომ პირველად აი ეს ჭელაში გახსოვთ თქვენ დაიწყეს ჩუმჩუმა ჯერ მარშრუტკებით ტარება ამათი და ამ თავმოყრა და მოკლეთ რა და აი ახლა ამ აურზაურში მე მგონი ჩუმად პარლამენტში გააქვთ კანონი რომ ესე იგი სახალხო დამცველს რომელიც ჩვენ არ აგვირჩევია და საერთოდ მაპატიეთ და არ მინდა ეხლა ესე არ გვეკადრება ჩვენ რომ ის ამ იმის რელიგიის არის სექტიდან არის რაღაც უფლებები უნდა მიცენ რომ გაასამართლონ აღარ მიმიხვდებით თქვენ რასაც გეუბნებით რა ბატონო ზვიერ ესე არ შეიძლება რა უნდა იმ სექტის წარმომადგენელი იქნება მათ შორის სახალხო დამცველი მე არ გამიგია ეგეთი რამე სიმართლე გითხრათ მაგრამ ეხა ну, в любом случае, мы ერთს გარწმუნებთ, რომ ჩუმად პარლამენტში კანონს ვერანაირად, ეხა თქვენ ძალიან თუ ჩუმად უნდა თორო რაღაცა მიიღონ. ჩუმად პარლამენტში კანონის მიღება ძალიან გაჭირდება, ასე პულსზე გვიდებს ხელი. в любом случае, რა თქმა უნდა, ჩვენ ჟურნალისტებს არ შეგვიძლია, რომ ზეგავლენა მოვახდინოთ იმ თვალსაზრისით, რომ არ მიიღონ ის კანონი, რომ ის მიღებაც უნდა პარლამენტს და თქვენ ჩვენ არ გვინა, მაგრამ ისო, თქვათ, ამაზე რეაგირება გქონდეს. საბედნიეროდ ამისი პრობლემა მაინც უკვე აღარ გვაქვს. გისმენთ ეთერში ხართ. გამარჯობა ბატონო ზიათ. გამარჯობა. ძალიან დიდი ეჭვი მაქვს რომ ეს რაღაცა შემოგდებული პროვოკაცია ამ ორი წლის განმავლობაში, თორე მუსლიმები ყოველთვის ცხოვრობდნენ საქართველოს და სრულიად დარწმუნებული ვარ, ქალბატონო და ამისი საბუთებიც მაქვს, რო იცოდეთ. დიახ, არავინ არ ავიწყობდათ მათ და იცით რა, ის ებრაელები რო ცხოვრობდნენ საქართველოში, ერთი სინაგოგა რაჭაში ქონდა და მეორე სინაგოგა თბილისში და დანარჩენი სხვადასხვა რაიონებში რო ცხოვრობდნენ, ოჯახებში ქონდათ მოწყობილი ეს. არა, არა, ქალბატონ, მაგაში ვერ დაგეთანხმებით. სინაგოგა იყო ულაში იყო ბანზაში იყო ცხინვალში სადაც იყო ფოთში სადაც იყო დიდი თემი სადაც იყო დიდი თემი ებრაული ყველგან იყო სინაგოგე მათ საუბარი და არავინ არ უშლიდათ არავის არაფერს კი ბატონო არც ახლა არ უშლის არავინ ხალხს არაფერში და ეხლა რაღაცა სპეციალურად რაღაცა შემოტევა რაღაცა მომრავლება და მალე ალბათ სამუსულმანო გავხდებით და საქართველოს არ ვიქნებით საინგილოში თელის ქრისტიანული ეკლესიები მიხურა აზერბაიჯანის რესპუბლიკამ და ამაზე არავინ არ მოიყო ხმა და იქეთ ტაოკლაბჯეთში თქვენი თქმის არ იყოს ყველგან არის ისა რა ქვია სამლოცველოები ქართულის გარდა და ამ საქართველოსში რა უბედურება გჭირს რა ჩვენ მართლა უმცირობა შეუნდა მოხდეთ მართმადიდებელიე რი დიდი მადლობა ხო გასაგებია თქვენი აღშფოთება თუმცა ისიც გასაგებია რომ თქვათ მორწმუნე ადამიანს ყველა სხვა სარწმუნოების მიმდევარი ურწმუნოდ მიაჩნდეს ეს არის მისი უფლება, მაგრამ ეს უფლება რაღაცნაირად თქვენთვის უნდა დავითავოთ და ეს არ უნდა გადაიზარდოს აგრესიაში. ხა, რასაც თქვენ ბრძანებთ, მე იმითო გააღნიშნე,
რა თქმა უნდა მეჩეთი თუ ჭირდება მრევლს უნდა აშენდეს. აქ ლაპარაკია სად უნდა აშენდეს, რამდენი უნდა აშენდეს. იქ იცით რა, აი ეხა არ არის ამ გადაცემის თემა, ერთი გადაცემა ამას არ ეყოფა, ამას უნდა სერიოზული კვლევა და მათ შორის არა მხოლოდ ჟურნალისტური, არამედ მეგონი გამოძიების საგანიც უნდა გახდეს. იგივე ჭელადან დაწყებული, რატომ უნდათ მაინც და მაინც იქ ჭელაში პირველ რიგში ის იყო ნიგზიანში თუ გახსოვთ, რაც უფრო მეტი იქნება სამუფთო, მეტი იქნება დაფინანსება უცხოეთიდან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. იმიტომ იყო თქვა თუ გახსოვთ სოფელ ნიგზიანში ლანჩხუთის რაიონში სხვა სოფლებიდან ჩამოყავდათ ლოცველები, იქ არ იყო საჭიროება იმ ხელა შენობისა, ჩამოყავდათ სხვა სოფლებიდან, იმან გამოიწვია აღფოთება, თორე იქ წლების განმავლობაში მიმდინარეობდა ლოცვა, წლების განმავლობაში მიმდინარეობდა რელიგიური რიტუალების აღსრულება და არავის პრობლემა არ ქონია. მაგრამ რა დაიწყეს უკვე სხვა სოფლებიდან, ის სხვა სოფლებიდან ჩამოყვანაც იქ გაუგებრობა იყო, პირდაპირ ვერ ეთყოდნენ. მე ვიცი და მაქვს ამის საბუთები. იმიტომ კი არ დაიწყო, რომ ვთქვათ, ვინმეს იქ ადგილობრივი მართლმადიდებლებისთვის ნერვები საშლა უნდა და არამედ იმიტომ, რომ იქ ანგარიში ჰქონდა ჩასაბარებელი სამუფთოს ათი ასე ვთქვათ ზემდგომებისთვის, რომ აი მრევლმა მოიმატა, იქ ვიდეოს აჩვენებდნენ, იმას აჩვენებდნენ რაღაცას და მრევლმა მოიმატა, ესე იგი მოიმატებდა იქ დაფინანსებოც, მოიმატებდა რაღაცა მშენებლობაზე რაღაცეებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი სამწუხაროდ გულწრფელი მორწმუნეების ხარჯზე ყველაფერი დადის რამდენიმე ადამიანის სრულიად მერკანტილურ ინტერესებამდე და კარგია, რომ აი ამაზეც გაამახვილონ ყურადღება და გამოიკვლიონ, როგორც ჟურნალისტებმა, ისევე არასამთავრობოებმა და მერე უკვე სათანადო ორგანოებმა დარწმუნებული ვარ, ძალიან საინტერესო რამეებს მიაგნებენ. დიახ, გისმენთ, ეთერში ხართ. ალო. ბატონო ზიათ, მე იცით რამე ინტერესებს. როგორ ჩანს, თუ ლოგიკიდან გამომდინარე ვიმსჯელებ, ეს არასამთავრობები ეტყობა ნაწილობრივ ფინანსდებიან ზუსტად აი ამ მუსულმანული კლანის თანხებით, იმიტომ რომ ჩემთვის გაურკვეველია, ხა მე როცა გარკვეული პერიოდი ათეისტი ვიყავი პრაქტიკულად, ну იმ სოციალური პრობლემების გამო, აი რა მადლიერების გრძნობა საქართველოში არსებულ მუსულმანებს, მუსულმანობასთან მიმართებაში, როდესაც მათი წინაპრები 18 საუკუნე იყვნენ ქრისტიანები და თუ ღმერთმა ისინი რელიგიის შეცვლის გამო არ გაწყვიტა ამ თავისი მიცხანებიდან გამომდინარე, რატომ აკეთებენ იმას, რომ თავისი წინაპრების უდიდესი სარწმუნოების შევიწროებას უწყობდნენ ხელს და იცით რა, დიდი მადლობა, არამხოლოდ იმიტომ რომ ცოტა დრო დაგვჭა, დასაწყისიც რო იყოს გადაცემის, უბრალოდ ვერ ჩავერთვები ამ საკითხის განხილვაში ახლა თქვენთან ერთად, არ არის ეს იმის ფორმატი, ეს ალბათ თეოლოგების საქმეა და ეს ალბათ კონკრეტული იმ ადამიანების საქმეა. მაგალითად ყველაზე იაფფასიანი არგუმენტი მე მაგ ადამიანებისგან აი ესეთ კამათში, როგორც ვთქვათ, თქვენ რო ახლა ქართულ მუსლიმს ეკამათებოდეთ, მომისმენია რომ ეგრეთუა ქართველებმაც ქრისტიანობა ძალით მიაღებინა, მერე მირიანმა მანამდე წარმართები იყვნენ და მთაში კიდე ეგერ მე-12-მე-13 საუკუნემდე ჭირდებოდათ ქართულ მეფეებს ძალით აქრისტიანებდნენ ხალხს, რომლებიც კეთილგონისმებები იყვნენ. ასე რომ ეგ კამათი დამერწმუნეთ სრულიად უსაგნოა, ვისაც რა უნდა ისქნას, უბრალოდ სხვა არ უნდა შეაწუხონ და თავი კიდე არ წამოაჩინონ ესე წამებულად, დაჩაგრულად და ტანჯულად, როგორც არ არიან მერწმუნეთ, არანაირი პრობლემა ქართულ მუსლიმებს საქართველოში არ აქვთ. დიახ, გისმენთ, ეთერში ხართ. გისმენთ. ალო. დიახ. ალო. გისმენთ. გამარჯობათ. ძალიან მიხარია თქვენი ნახვა და მეყვარს თქვენი გადაცემა. დიდი მადლობა. ეხლა მინდა ერთი რამ თუ დამეთანხმებით. მე ვფიქრო, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და აზარალებს საქართველოს სახელმწიფოს ის, რომ სახელმწიფო რელიგიად არადა არ მიიღეს კანონი, სადაც ქრისტიანობა აღიარებულია მართლმადიდებლობა ჩვენ სახელმწიფო რელიგიად. ეგეთი კანონი ალბათონო არც ერთ ქვეყანაში არ არის, თუ არ ვწდები არაბული ქვეყნების გარდა. და იყოს რა მნიშვნელობა აქვს, მე რა ვის მივდებთ, ხო ხედავთ, არის შემოტევა ერთ ნაგლეჯ მიწაზე ყველა მხრიდან. თუმცა ეს კანონი რას უშველის ქალბატონო? ბატონო, ეს კანონი რას უშველიდა თქვა? თქვათ იყოს. იცით რა, ოპერატორის გომარობაში დააყენებს, არ შეიძლება ყველა ჯურის ბაპტისტი იქნება, სხვათაშორის ეს სახალხო დამცველი არის ბაპტისტი და მისი ცოლი არის ბაპტისტური ორგანიზაციის ხელმძღვანელი ქალაქ თბილისში. დიახ, ეს არ არის დამალული და ბაპტისტი და სექტანტი ვეღარ იქნება, ამიტომ იზოლებული სექტები არსად არ არის აღიარებული გარდა იმ ქვეყნისა, საიდან. დიდი მადლობა ქალბატონო, მაგრამ ნუ მე ხალხი მისე რომ ძალიან მაქეთ და ძალიან მესია მომნა, ვერ დაგეთახვებით ვერაფრით, თუნდაც იმიტომ რომ მაშინ
ანალოგიურად შეიძლება აზერბაიჯანს გამოაცხადოს სახელმწიფო რელიგიად მუსლიმობა, აზერბაიჯანსაც კი არა აქვს ეს გაკეთებული და ჩვენ რო ისედაც უკმაყოფილონი ვართ ქართველების, თქვათ ინგილოების იქ მდგომარეობით, კიდევ უფრო დაიჩაგრებიან ისინი. ასე რომ რა ვიცი, მაგ ის მოვლის სხვანაირ მეთოდები არსებობს, უბრალოდ საჭიროა რომ უმცირესობის უფლებების დაცვის მოტივით არ იქნას უმრავლესობის უფლებები დარღვეული. დიაგისმეთ. ერთი ზარი და დავასრულოთ. დიაგისმეთ. ესე იგი, რა მინდა გითხრათ, რაც შეეხება აზერბაიჯანს, აზერბაიჯანს და მუსულმანურ ქვეყნებს ინდონეზია აქვს მოგვარებული თავისი რელიგიის საკითხი. თავის ქვეყნებში სახელმწიფო რელიგიად გამოცხადება არ ჭირდება, მაგრათა აქვს მოგვარებული. ვაი ჩვენ თავს აი ამ უბედურ საქართველოს რა ეშველება ამდენი გამყიდველი და მოღალატე რო არის. რა მუსლიმებს იცავენ და ვის ეკომაგებიან? აი ეს არა სამთავრობოები, საიდან ფინანსდებიან? მაგათ ერთი კანონი უნდა სამშობლოს ღალატის მუხლით უნდა მიუდგეს რა. და კიდე ერთ რამეს გეტყვი, შენ შემოგევლე, ერთი გადაცემა გააკეთე და სადახართ ეს ჟურნალისტები ატეხეთ ერთი ამბავი, მეორედ დაესხნენ თავს იმის დასავალის ჟურნალისტ ზაზა რაგვარია, დავითაიას ვიღაცა გარეთ არის არაკაცები სადმე რო გვაჩვენა ეგენი, მეორედ დაესხნენ თავს კაც რომელიც იმართლეს ემსახურება. გასაგებია, დიდი მადლობა. რაც შეეხება ზაზა დავითაიაზე თავდასხმას, ველაპარაკე მე ჩემ კოლეგას სოციალურ ქსელში, ვისაუბრეთ და უნდა დაველოდოთ, მე ჩვენ მაშინვე აქ მყავდა სტუმრად, გააკეთე. ამიტომ ცოტა რა თქვენ ამას ერთი გადაცემა გააკეთე. მქონდა უკვე მაგაზი გადაცემა, მოვიდა აქ ასალდასავა ჟურნალისტი. თქვენ არ გინახავთ უბრალოდ ახლა, რადგან ზოგს უნახავს, ზოგს არა, კიდევ ამიტომ ხელმოურად ვერ მოვიწევთ. მქონდა ამაზე საუბარი. თუ კი ისინი რაიმე პროტესტს გამოთქმავენ და დაჭირდება ჩვენი თანადგომა, აუცილებლად იქნება სამწუხაროდ ჩვენი დრო ამოიწურა, რაც შეეხება მუსლიმებთან დაკავშირებით. ერთადერთ რაღაცას ვიტყვი, ადრე მე გადაცემაში ვახსენე და ძალიან ეწყინათ ადამიანებს. ჯერ კიდევ სააკაშვილის ხელისუფლებაში ძალიან მნიშვნელოვან რამეს ვამბობ. ხელისუფლებაში ყოფნის დროს, როდესაც საქართველოს ნაკრები ეთამაშებოდა თურქეთის ნაკრებს, როდესაც საქართველოს ნაკრების მწვრთნელი იყო კლაუს ტოპმიულერი, აი იმ დროს ვამბობ, მე პირადად ვნახე ადამიანები, რომლებიც ისხდნენ ქართველი მუსლიმები აჭარლები და არ ვიგონებ ამას, იმიტომ რომ ჩემი მეზობლები არიან ისინი დასავლეთ საქართველოში ჩოხატაურში მდებარე ერთ-ერთ სოფელში და პირდაპირ აი ესე თავხედურად თურქეთის ნაკრებს გულშემატკივრობდნენ და მე მაშინვე ვთქვი რომ ეს არის მეთქი სახელმწიფოებრივი პრობლემა. აი ეს ადამიანი რომელთან ინტერვიუც არის ეხა კვირის პალიტრაში და რომელიც ამას ასე ამთავრებს, მე შაჰიდობა მინდა 6-ის ნახვა. ყველაფერი შესრულდება რაც ყურანშია ნაცისტნასთან მეტყველები, ცოტახა დაგვჭა გამარჯვებამდე. მე როგორც ჩემები დამატოვებინეს და დედა ატირეს, ისე ატირდება ბევრის დედა. თუ არ მოკეტავენ და თუ ქობულეთში ბავშვებს ერთკვირაში სასწავლებელში არ შეუბიშვებენ, ხაბაძეს თავს წავაგდებინებ ადრე თუ გვიან. ჯიჰადი გლობალურია საზღვრების გარეშე. აი ეს ადამიანი, ვინც ამას ამბობს, არის სწორედ იმ ოჯახის შვილი, მაშინ პატარა იყო, როდესაც მისი ოჯახი იჯდა და თურქეთის ნაკრებს გულშემატკივრობდა და ეს არ იყო ახალი ხელისუფლების დროს. ეს იყო ძალიან დიდი ხნის წინ. ამიტომ მე მგონი ეს პრობლემა მერე კიდევ იჩენს თავს. დიდი მადლობა.